ამ დაწესებულებაში მოხდი 2012 წელს ეგრეთ წოდებული ნარკოდანაშაულისთვის დეზო მორფინის 0.000 რაღაცა ოდენობა მქონდა, რაც რეალურად პრიჩი ჩარჩენილი ერთი წვეთი იყო და იმ დროს ეს მუხლი ითვალისწინებდა 7-დან 14 წლამდე ვადას და საპროცესო გარიგების შედეგად 6 თვეში გამოვედი, საკმაოდ სოლიდური თანხა გადავიხადე და ნუ პირობიტი გამომყვა დაახლოებით 5 წლამდე. მაშინ მე არ დამჭიროებია ციხეში ჩანაცვლების პროგრამა და გულახდილობის უნდა თქვა, რომ შემომთავაზეს, ანუ каранტინში იყო შემოსული ექიმი, ნარკოლოგი, თუ მექნებოდა აბსტინენცია, ანუ ეგრეთ წოდებული ლომკა, მითხრა, რომ პროგრამაში ჩაგვსამთო, მეტადონის პროგრამაში იყო საუბარი ხანმოკლე დეტოქსზე, ორთვიანი ის იყო და მოკლედ ჩემ შემთხვევაში იმ პერიოდში არ ვიყავი დამოკიდებული და არ მჭირდებოდა. თუმცა ძალიან ბევრი ისტორია ვიცი და ძალიან ბევრი ამბავი ვიცი, როცა ადამიანებს, მათ შორის ჩემ თანასაკნელებს, რომლებიც შემდეგ გავიცანი, საერთოდ გავსი არაფერი შეუთავაზებიათ каранტინში. მე როგორც გავიგე ყოფილა ისე, რომ ვინც ნარკოდანაშაულში არის ბრალდებული, მხოლოდ იმას თავაზობენ, რაც ალოგიკურია, იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს ნარკოდანაშაულში იმ წუთას ბრალდებული, მაგრამ იყოს ნარკოტიკების მომხმარებელი. და ამ დროს არავინ არ გეკითხება, რა გიჭირს და როგორ და გჭირდება თუ არა ეს პრეპარატი. ხანმოკლე დეტოქსი არის ძალიან არასაკმარისი, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებსაც მითუ განსაკუთრებით ისეთი პატიმრები, რომლებსაც დიდი ვადა აქვთ მოსახდელი და რომელიც მაგალითად გარეთ 10, 15, 20 წელი იყო წამალ დამოკიდებული, მისთვის ორთვიანი დეტოქსი, ნუ არაფერი შეღავათი არაა და ეს საერთოდ არანაირი საკმარისი არ არის. რაც შეეხება სახელმწიფოს ან ამ დაწესებულების ან მისი წარმომადგენლების მიდგომას, მათ დამოკიდებულებაა, რომ სხვა გზა არ აქვთ უბრალოდ რაღაცა რეგულაციების, რაღაცა შეიძლება საერთაშორისო ნორმების გამო უბრალოდ იზოლირებულები არიან, რომ თუნდაც ესე ორთვიანი დეტოქსის პროგრამა შეესთავაზონ გარკვეული რაოდენობის პატიმრებს, მაგრამ დამოკიდებულება არის, რომ აი ამასაც იმიტომ ვაკეთებ, რომ აი ხედავთ როგორ ვთქვათ პრივილეგიებში ყავართ, რა დრო დადგარო აქვე გაძლევთ ნარკოტიკს ჩვენი ხელით და ადამიანები, რომლებიც არიან მომხმარებლები, მათი მიმართაც კი განსხვავებული, უარყოფითად განსხვავებული დამოკიდებულება იგრძნობა ხოლმე პერსონალისგან. ნუ ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან ხშირია ხოლმე ესეთ შემთხვევები, რაც ნუ რაც არაა გასაკვირი, იმიტომ რომ როგორც ზოგადად საზოგადოებაშია დამოკიდებულება არაერთგვაროვანი და ხშირად არასწორი, ნუ აქაც იმ საზოგადოების ნაწილი მუშაობს, ასე რომ სწრაფი დეტოქსი არის ორთვიანი. ძირითადად სწრაფი დეტოქსი უწევთ იმ ადამიანებს და იმ პატიმრებს, რომლებსაც ჯერ არ აქვთ მისჯილი. მათი დიდ ნაწილს სერიოზული სოლიდური, ასე ვთქვათ, ვადა და სასჯელი ემუქრება წინ. ამ ადამიანებმა იციან, რომ წლების განმავლობაში მოუწევთ ჩაკეტილ სივრცეში დროის გატარება და მეორე მხრივ მთელი ცხოვრება, როგორც მთელი შეგნებული ცხოვრება, შეიძლება 10-15 წელი წამალ დამოკიდებულები არიან. ერთი მხრივ ამ ხელა სტრესია, რომ სასამართლოსგან ელოდების სასჯელს, ხშირ შემთხვევაში რეპრესიულ და სრულიად უსამართლო სასჯელს, და მეორე მხრივ იმას ელოდები, რომ ორ თვეში ეხ აი ამ შენთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის მედიკამენტს გადაგიკეტავენ და დარჩები სრულიად დეპრესიაში, სრულიად მარტო, ნუ აი სრული კატასტროფაა, რასაც ვერ აღწევ და რაც მე მიგძვნია ჩემი თანასაკნელებისგან. ეხა ნუ პირადად მე არ მქონია, მაგრამ ძალიან ბევრს აი ამის გამო ძალიან სერიოზულ დამატებითი სტრესი გამოულია. რეალურად ერთადერთი რამე არის შესაძლებელი და თუ ამ ერთადერთ რამეს შევთვით, მერე ყველა დანარჩენი ესე რიგით მიყვება და ეს ერთადერთი არის მიდგომა შესაძლებელი. მიდგომა არ უნდა იყოს ადამიანების დასჯაზე, კონტროლზე, არამედ მათ დახმარებაზე, მხარდაჭერაზე, შესაბამის სერვისების, მოკლედ საჭიროებების დაკმაყოფილებაზე. თუ ეს ასე მოხდება და თუ ამის ნება იქნება, ყველა საშუალება არსებობს, არავით არის ველოსიპედი, არ არის საგონი. ეს პროგრამები მუშაობს სხვა ქვეყნებში, მათ შორის პენიტენციურ სისტემებში, გადასარევა და იდეალურად და ადამიანები ხშირად პატიმრები 5, ანუ მთელ ვადას იხდიან ამ პრეპარატის თანხლებით და სრულფასოვანი სერვისი აქვს როგორც ციხეში, ისე გარეთ და ეს უნდა იყოს მთავარი არის ნება.